ციხეში მოაწერეთ ხელი, დაოჯახდით ციხეში. ეს რომელი პერიოდია, ანუ დაკავებიდან რამდენი თვეა გასული? მალევე. მალევე, ძალიან მალევე. მალევე და რა მაინტერესებს ახლა შენ აი ეს რა გრძნობაა, როდესაც შენ მეუღლეს ძნობენ დამნაშავედ და უსჯიან სრულიად უკანონოდ 5 წლის ვადით თავისუფლების აღკვეთას. მოკლედ, ხელის მოწერაც არ გვქონია დაგეგმილი, მაგრამ რომ ვხედავდით, რომ უკვე ნელ-ნელა ეგ ყველაფერი იქეთ მიდიოდა, რომ ასე მარტივი აღარ იქნებოდა მისი იქედან გამოსვლა, ამიტომ გადავწყვიტეთ ხელის მოწერა ასე სწრაფად. ჩემს და მინდიას ურთიერთობაში ეგ არაფერს არ შეცვლის. 5 წელი იქნება ეს თუ ერთი იქნება, ორი იქნება, თუ რამდენიც არ უნდა იყოს. შეიძლება ხა ძალიან რაღაც პარადოქსულ რაღაცას ვამბობ, მაგრამ განა იმიტომ ვამბობ ამას, რომ მინდა იქ იყოს, არა. ანუ ურთიერთობაში არ შემიცვლის არაფერს რამდენი ხანიც იქ მოუწევს ყოფნა, მეც ზუსტად ანალოგიურად იმდენი ხანი ვიქნები იქ. ამის წინ ტატომ მკითხა, რომ შენო კიდევ ისე დადიხარო, როგორც დადიოდიო და მეთქი ჩემთვის რა შეიცვალა, განაჩენი იქნება, არ იქნება. იქ ის ხო იქ არის და სანამ ის იქ იქნება, მეც იქ ვიქნები.